ყველაფრის მოტივაცია ეხლა აი ამ დროს, ამ ეტაპზე, ამ ფორმით, ამ შინაარსით და რატომ ახლა, რატომ არა ვთქვათ იქამდე, ალბათ ამაზე, ამ კითხვებზე პასუხი მოგვიანებით გაიცემა. ახლოს პერიოდში კიდევ უფრო საინტერესო შეიძლება ფაქტები იყოს გამოძიებისთვის ცნობილი. გამოძიებასთან თანამშრომლობა ყოფილი თანამდებობის პირების და დანაშაულებრივ ფაქტებზე, ძალიან მძიმე ფაქტებზე გამოძიებისთვის ობიექტური ინფორმაციის მიწოდება. ეს იქნება ერთ-ერთი ალბათ სწორი პოზიცია, რომელიც უნდა იყოს არჩეული. ფაქტია, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ერთმანეთს ამხელენ იმ დანაშაულური ქმედებაში, რა დანაშაულურ ქმედებაშიც ისინი ეჭვმიტანილები არიან. ნუ რა ვქნათ, საქართველოს ისტორია ასეთი ავბეთითი ფურცლით იქნა სავსე და სამწუხაროდ ეს ისტორია ცხრაწლიანი ისტორია სავსე იყო დანაშაულის ნიშნების შემცველი ფაქტებით. გასაგებია, რომ ადვოკატმა დაადასტურა, რომ ეს ახლა ეს განცხადება, მაგრამ ამ ტიპის განცხადება, როცა Facebook-ზე, სოციალურ ქსელში ვრცელდება, ბუნებრივია, აუცილებელი არის სრული და მყარი დასტური იმისა, რომ გავარკვიოთ ვისია სინამდვილეში ეს განცხადება. ახალაიებსა და მერაბიშვილს შორის არსებულ პრობლემებზეა საუბარი და ას თუ თბილ ურთიერთობებზე, ახლა ეს ჩვენთვის სიახლე არ არის. დათა ახალაიას თავისი თანამდებობიდან გამომდინარე ჰქონდა ძალიან დიდი ინფორმაცია. მან იცოდა ძალიან ბევრი რამ და ისეთი, რაც ალბათ ძალიან ვიწრო, პირთა ძალიან ვიწრო წრეს შეიძლება სცოდნოდა. შესაბამისად, თუ დათა ახალაია დაიწყებს ჩვენებების მიცემას, ეს ბევრ რამეს მოჰფენს ნათელს.